ჩვენი საყვარელი მეგობრები დები კი ბატონო რუსკა და ნინუცა მაყაშვილები რუბრიკაში ორნი ე ა დაჭი გაიცე მკივა ხო ის მეძიტური დედა ესე იგი ჯერ მე უნდა დაგისვა შეკითხვები მე შენ უნდა დამისვა შეკითხვები ცოტაშურის ისეთ შეკითხებს უსვამენ ხოლმე ერთმანეთს ძალიან სერიოზული და მე მინდა რომ არ ესეთი არასერიოზული კითხვები დამისვა ხო სერიოზული ისედაც იცი პასუხები ყველაფერზე და არასერიოზული შეგიძლია მკითხო გარწმუნებული ხარ მე შემიძლია რომ ძალიან მკაცრიც და ისეთიც ვიყო რა ძალიან საშიში იყავი არ ყვევი ყველაფერზე ანუ მე სერიოზული ინტერვიუერი ვარ პირველი შეკითხვა აქ რატო არ გაგკბილი იმიტომ რომ კალციუმის ნაკლებობა მაქვს კალციუმის ნაკლებობა მაქვს და შესაბამისად მშობიერობის მერე კალციუმის ნაკლებობა მაქვს ორგანიზმში მაგ ანემია და თავისთავად რაღაცნაირად კბილები ჩემი იშალა შესაბამისად დანარჩენზე გავიკეთე ვენირებას და ვენირებას რო გავიკეთე და ჩავისვა კბილებს მერე ვიქნები ძალიან ჰოლივუდურის ფაი მე მაინტერესებს ბოლოს რაზე იტირე არ მახსოვს ანუ აღარგი არ მიტირია. არ მიტირია ძალიან დიდი ხანია სხვათა შორის. ძალიან დიდი ხანია აღარ მიტირია. აღარ ვარ სენსიტიური. სტემლი დაშრა? ხო. ამ უცხალი მაინც გადმოაგდე იმედის მაყურებლებისთვის. არ შემი. კაი, მაშინ ბოლოს როდის იცინე? რა ქვია? კარგი, შენ ხარ ძალიან გარკვეული მუსიკაში. ძალიან მაგარ მუსიკას უსმენ. ნამდვილი მელომანი ხარ. შეიძლება რომ ასეც ითქვას. შენი საყვარელი მომღერალი ვინ არის? საერთოდ არავინ არ მყავს ამოჩემებული, ხასიათს გააჩნია, მაგრამ ჟანრს ვიტყვი მაშინ რა თუ შეიძლება რა. ჟანრი არის აი soulful house გაგიგია ესეთი. What? Soulful house-ი გაგიგია. Softful. Soulful. Soulful. ხო, ანუ სულიცავსე. სულიცავსე ჰაუსი. კი, სულიცავსე ჰაუსებს უსმენ. მართლა? კი, და ძალიან კარგია და სულ კარგ ხასიათზე მაყენებს და შესაბამისად სულ ესე შემიძლია ცეკვა-ცეკვითვია რო ქუჩაში. შემდეგი შეკითხვა. ბაჩატა გირჩევნია თუ ბუჩატა? ბაჩატა. ჩემი აზრით ბაჩატა ბუჩატას ბევრად აღემატება და ამიტომ ბაჩატა ჯობია. ბაჩატა ჯობია. ბოლოს რაზე მიიღე უარი? არ მითხრა ხა სექსზეო. სექსზე უარი არ არის შამიონები. აი ვიცი. არა, უარი რაზე მიიღე? ბაჩატა ხوار ერქვა. ბაჩატა ერქვა. ბოლოს რა თხოვნაზე უპასუხე უარი. რა თხო? ბოლოს რა? ბოლოს რა თხოვს ისეთი რაზეც უარი თქვი? ბოლოს რა? არასდროს არ ამბობ, უარს როცა ადამიანის დახმარება შემიძლია ყოველთვის გააჩნია, ნუ რა ხდება? მაქსიმალურად დახმარები ახლა ისეთ რაღაცებს, ახლა რაც ნორმის ფარგლებში ჯდება, შემიძლია დავეხმარო ადამიანს, ყველანაირად დავეხმარე, მაგრამ ესე უარი არ მახსოვს რაზე ვთქვი. რა არის შენი? არა, კრედო, არა, მედო კიდე და მუდო. ეს არა ქვია, რა მოგწონ შენ თავში? აი მართლა გლით და სულით, აი მართლა რა არის შენი? რა არის? რა ხარ? ვინ ხარ? რა კარგად დაფრო. რამდენი კითხვა დასო ერთ კითხვაში. ხა, ვინ ხარ? რა გინდა? აა, ნუ მე ვარ ნოდარი, მუშაობდა სანოში. სანოში? ესაა სანოში? მე ვარ ნინცა მაყაშვილი. ვინ არის ნინცა მაყაშვილი? ნინცა მაყაშვილი არის ჟანაირად ვილაპარაკო ეხა ჩემთან ნინცა მაყაშვილი არის ძალიან კაი გოგო კაი ხასიათებს ვინ არის ნინცა ანუ არ ვიცი ძიებაშია ნინცა მაყაშვილი თავის ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა რომ ესე ანუ მესამე პირი მაში რო ვილაპარაკო კარგი ხასიათის კარგი გოგო არის უბრალოდ როგორი დედა ლუზერია ახალ ლუზერი და ნუ ამბობ ეგრე იმიტომ კოსმოსი მერე იმას გიშვა კოსმოსი კარმა დე როგორი დედა ხა კარგი მეგობარი ვარ. კარგი მეგობარი. ხო, დედა, ესე დედა რაღაცნაირად არ ვარ, იმიტომ რომ ადრეულ ასაკში რომ მომიწია ბავშვის გაჩენა, უფრო დაძმასავით ვიზრდებით ვიდრე დედაშვილი. ხო, ერთად გაგზარდათ მერეთ ამრიკონ. ერთად გაგზარდათ ამრიკონ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას და ნოდარიკოც ესე ამბობდა ხოლმე, "კაი დედაა, ბებო" და ნუ შეიძლება. დედა, ბებო, ხო და ნოდარიკო ერთ პერიოდი აბნეული რო იყო, და ვინ არის მამა? ვინ არის ბაბუა, ბებია, ვინ არის დედა, მამა, ბებო, ბაბუა. ეს იმიტომ რომ ელიზბარი რო ქიას მამას ეძახ და ეს ვერ ხვდებოდა რომ იმის ბაბუა არის და აირია ბავშვი. ხო, მამა, დედი, ბებო. ხო და აი, კარგი დედაა, ბებო. რას ვაბერ აპატიებდით საყვარელ ადამიანს? ეხლა უკვე ამგვარ მოსახედიდან ტყუილს უპატივცემლობას და ის როგორია რომ მომატყუებს და დებილი ვარ და მოვტყუდები. შენ არ მოგიტყუები არავინ?
კი, როგორ არ მომიტყუებია, მაგრამ ეს ისეთი ტყუილი არ ყოფილა, რომ რაღაცა იმ სიტყვაზე, რაღაცა ფატალური ტყუილი არ ყოფილა, ურთიერთობის გამფუჭებელი ტყუილი არ ყოფილა, როცა ურთიერთობაში ვარ, ზოგადად არაზოს არ ვატყუებ და ყოველთვის ვცდილობ, რომ კარგი ურთიერთობა მქონდეს და მაქსიმალურად ვიხარჯები ამ ურთიერთობისთვის. როგორი წარმოგიდგენია შენ სრული ბედნიერება და ხარ თუ არა ახლა ბედნიერი? იმ მოცემულობით, რაც ახლა არის და რაც ხდება და როგორც ხდება, სრული ბედნიერი არ ვარ. და ვერც ვიქნები ერთდროს, იმიტომ რომ ბევრი სხვა ფაქტორი არის, რაც ხელს კიშლის, მაგრამ ამ სიტუაციაშიც მაინც უნდა ეცადო ზოგადად ადამიანი, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნო ბედნიერება. და რა არის ეს ბედნიერი? აი სრული ბედნიერება. ჩემთვის ბედნიერება სრული რა არის? ხო, აი ზო თქვა, რომ მე ბედნიერი ვარ. სახლემთაში. სახლემთაში. დიდი ეზოთი 100000 დოლარი ანგარიშზე. სამდენი დოლარი ანგარიშზე? 100000 დოლარი. 100000. მეტი, კაი ხო? მეტი იყოს რა. კაი მსუყე. ანუ ფული ბედნიერებაა. იცი რა, ფული ბედნიერი, აი რო ამბობენ ხოლმე, რომ ფულში არ არის ბედნიერება. არის. აი იმდენი თქვენ აი მართლა ვინც ამბობს რა, ძალიანაც რომ არის. მართლა არის, იმიტომ მირჩევნია რომ თაში, სახში ვიყო დეპრესიაში და ფულით, ვიდრე თბილისში საცხა ყაზბეგზე. საქართველოზე ვეგდო. უფულად. უფულად. უკმილოდ. უკმილოდ. თუ მანქანოთ და ზაღლით კიდე რომელსაც აში ერთხელ საჭველი და ცხები უნდა დამტანჯა. აა კიდევ ერთ შეკითხვა. მე უფრო ნიჭიერი ვარ თუ შენ? შენ? რატო, რატო გვაიარე? აი ეგრეა. აი რაში ასკვნი? ანუ ეგ არის, აი როგორი შეკითხვა არიცი, რომ აი რავი, მზე გირჩევნია თუ წვიმა ახლა? მზე გირჩევნია თუ მთვარე? მთვარე. რატო? ნიტო. მზემ რა დაგიშავა? ცხელა. გავცვალოთ ადგილები ახლა. რაღაც სხვანაირად გრძნობ. მომეყევი თქვენში. წავიდე. ბოლოს რაზე გაბრაზდი ჩემზე? აუ რავი, სუნერვებს მიშლენი, თუმცა ბოლოს სიტი შერაზეს გავბრაზდი და არ არის საჭირო ამის ყველაფრის ლაპარაკი ტელევიზორში. აი სადმე კონძულზე რო წახვიდე? ხო. რას წაიღებ ორს? მარტო რო იყო. რას წავიღებ? ორი რაღაცის არება. აღება თუ წაყვანა? არა, წაყვანა არაშუაშია, მარტო ხარ კონძულზე. აი ესე აღმოჩნდი ორი ნივთი, რაც ყველაზე ნივთი. ხო, ანუ რავი, გინდა ნივთი იყოს, გინდა რაც გინდა ეს იყოს. საპარსი ბრიტუაი? რადგინა იქ მარტო ხარ კონძულზე? ნუ ვიღაცები რომ გაიჩიტნენ ხო არ ვიქნები? ვინ გაიჩდება მარტო ხარ კონძულზე? არავინ არ გაიჩდება მარტო ხარ. მაშინ რას წავიღებდი და ანუ არ ვიცი, წყალს. და პურს. პური და წყალი. რამდენი რაოდენობით წაიღებდი მაგას? Ну, я ведь, а бара, ай, ორი რაღაცა რა უნდა წარიღო. Ну, რუსკა მაყაშვილი ვინ იქნებოდი? რუსიკო ცხედიანი. მსახიობი რო არისო და სელებრიტი რო არისო? ეგ რომ მელაპარაკები, ვერ გელაპარაკები. მსახიობი რო არისო და სელებრიტი რო არისო, რა პროფესია საერთოდ? სელებრიტი არის საშინელება, სიტყვა. იცი, ხო, ძაა სასწაულია. სიტყვა არის საშინელება. კაი, ცნობადი ადამიანი რო არისო? ვარსკვლავი უბრალოდ. უბრალოდ ვარსკვლავი. უბრალოდ ვარსკვლავი. ცედა მოწყოტელე. ცაში სიმცმა ვარსკვლავი ვარ. ამოჩემებული სიმღერა. Sugar I no gummy dummy we can be cool it sugar I no gum didn't need no didn't need no. კარგი, გარდა იმ ყველა ნიჭისა რაც გაქვს და როგორი ზენიჭი არის? რა ყველა ნიჭისა ვერ ახალ ყველა ნიჭისა რომელი რა ის და ანუ ეს ირონია იყო თუ ვერ მიხვდი რა ნიჭი გექნებოდა? სიმღერის ნიჭი რომ მქონდეს, აი მართლა რეალოი ფრენა და რაღაცა კი არა და ის სიმღერის ნიჭი როგორც ისეთი რა, ანუ ძალიან მაგარი ძლიერი ხმა მქონდეს, კარგად კიდე უკეთესად რო ცეკვავდე და ინსტრუმენტზეც რო უკრავდე და ვიქნებოდი სრული მიუზიკლის მსახიობი რაც ჩემი ოცნებაა და იქ ვინმე მათამაში? საქართველოში რა რატო მას არ ვიცი. მიუზიკლები. და დოიაშვილი დგას დგას ფანტასტიკურ მიუზიკლებს. სუპერ ძალა რო გქონდეს ერთი რომელს აირჩევდი? ტელეპორტაციას. ტელეპორტაცია გინდა? და რა სიზამდი ტელეპორტი როი? ანუ წარმოიდგინე ტელეპორტი რო ხარ, რა სიზამ, ანუ იქ აღმოჩნდები სადაც გინდა ერთ წამში. ბანკში. შვეიცარიის ბანკში. ამერიკის ბანკში. ყველა მაინც მივეთ იმას რომ ფული გადნიერება არ არის. ხა, ჯერესერტი, მეორესერტი, აი ყველგან ანუ რა საოცრება არის. ყველაფერს მოვასწრებდი, იმიტომ რომ ვერასდროს ვერაფერს ვერ ვასწრებ, მიუხედავად იმისა რომ ყოველთვის ვარ თავის დროზე ყველგან, ანუ ვარ საოცრად პუნქტუალური, მაგრამ სულ მინდა რომ ერთ წამში მოვასწრო ხოლმე 2-3 რაღაცა, ხო? მე ხო ძალიან მშრომელი ადამიანი ვარ და ყოველთვის ამიტომ აი ეს ტელეპორტაცია. წკაპ, წკუპ, წკაპ, წკუპ, წკაპ, წკუპ, წკაპ, წკუპ, ყველგან წკაპ ტელეპორტაცია. რა გაკომპლექსებს?
ხანდახან მაკომპლექსებს ხოლმე ეს რომ იყურებენ ხშირად, იმიტომ რომ ახალ შემილია ფიზიკურად. ყველა მე მიყურებს მართლა კი არ. ა რა ვიცი, ეს აღარ ვაკვირდები. ადრე მაკომპლექსებ და ჩემი გარეგნობა, ჩემი ვიზუალი. ეხლა ეგეც აღარ მაკომპლექსებს, იმიტომ რომ შევეგუე რეალობას და რაც ვარ, ეგ ვარ. რას შეცვლიდი შენ თავში? ჩემ გარეგნობაში თუ თავში ზოგადად გინდა შენ ხასიათი გინდა გარეგნობაში ზოგადად რაც არის თუ რა ვერ გავიგე რაც არის რა შეცვლიდი რას შევცვლიდი შევცვლიდი იმას რომ ისეთი მიმდობი აღარ ვიქნებოდი როგორც ვარ მაგრამ ეგეთი მიმდობი აღარ ვარ მეტი არაფერს არ შევცვლიდი იმიტომ რომ კეთილშობილი ადამიანი ვარ სხვათა შორის მაგრამ აი ცოტა აი ეს ნერვებს დავიმშვიდებდი რა აი ნერვები მაგ ძალიან დასამშვიდებელი რა აღარ შემილია ფიზიკურად ძალიან დავიღალე მე თვითონ დაანალიზე. ჩვენ ესე მეხუტებით ერთმანეთს. და საკუთარ გარეგნობაში აი ხლა არის ფილერები და ცოტა ცხვირს გავისტორებ კიდე მე. ოე, кай, кай რა. ხოდა რაც ვარ ეგვარ, გადასარევი მეუღლე მყავს, გადასარევი შვილები მყავს და ეხა რა თმინდა ეხა ხო? ანუ ეხა ყოველს ა გასაოცარი დამყავს, საოცარი ოჯახის წევრები და ეხა ესეთი საოცრებაც აღარ მინდა რომ ვიყო. რაც ვარ ეგვარ რა. ქუჩაში რა ნაირად დადიხარ? არ ვიცი, მართლა გეუბნები ძალიან წუხთაები. კაი, კიდე რა კითხო? აღარ შემიძლია მართლა, ძალიან დავიღალ. რომელია ისეთი თვისება, რასაც ყველაზე მეტად აფასებ ადამიანში? არის რაღაცეები, რასაც ვერ მასწავლებ. და იმაზე რას ფიქრობ? იმაზე ვფიქრობ, რომ ის არის ყოველთვის ის. აჰა, გასაგები. ძალიან ორაზროვანი პასუხი იყო, მაგრამ. ძალიან ორაზროვანი პასუხია, მაგრამ ის არის ყოველთვის ის. და აგი? აგი ცოტა სადაოთ ასაკითხია, იმიტომ რომ მე მიჭირს. მე მიჭირს. მე მიჭირს. რუსკა სამზარეულოში ყველაზე გემრიელი კერძი რაც გაგიკეთებია. ანუ ეხლა ერთს ვიტყვი რა, თქვენ შენ და თამრიკო დამცინით ყოველთვის და სანდროც კიდე ზემოდან დამცინით ყოველთვის რატომღაც და საერთოდ რატომღაც ეს მომაწერეთ. სამი კაცი დაქცინის? ანუ რატომღაც მომაწერეთ ის რომ მე საწმის კეთება არ ვიცი. მე საწმის კეთება არ მიყვარს. ეს ძალიან დიდი განსხვავებაა, ნინო. ეს არის უდიდესი განსხვავება. საჭმის კეთება არ მიყვარს. მაგრამ როდესაც ვაკეთებ საჭმელს, ძალიან გემრიელი გამომდის. პასტის გაკეთებაც ვიცი, სხვათა შორის. მართლა? ზა იმას კი არ ვიყიდიდი. მაკარონებს გავაკეთებდი. მაგრამ მეზარება, მეზარება. რა გინდა რომ გკითხო კიდე? რა რა უნდა მკითხო? მკითხე რომ გადასრა ლამაზ, რატო ვარ ეგეთ ლამაზი? რატო ხარ ესეთი ლამაზი? არ ვიცი. მადლობა დიდი. დიდი მადლობა ინტერვიუს. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ინტერვიუ თავშორებაში. ალბათ ძალიან ბევრ რამეს ისწავლით ხალხ. ძალიან დიდი მადლობა, წადი ბავშვსაჭამა ახლა. ეხლა უნდა წავიდე ბავშვსაჭამა. ნახვამდის.